წინასწარი მონაცემებით განმეორებით კენჭისყრაში დაბა ხულო სამაჟორიტარო ოლქში გახარიას პარტიის მაჟორიტარმა კანდიდატმა გაიმარჯვა. ირაკლი ბოლქვაძეს მხარი 342-მა მომრჩეველმა დაუჭირა. ლევან მახარაძემ კი, რომელიც პარტია ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენს, 252 ამომრჩევლის მხარდაჭერა მოიპოვა. რაც შეეხება დეკანაშვილების თემს, ხულო საკრებულოში მანდატი მართველი პარტიის კანდიდატმა მოიპოვა. ოლქის ინფორმაციით ნადიმ დეკანაძემ ხმათა 46.59% მიიღო, ხოლო ნაციონალურ მოძრაობის კანდიდატმა თენგიზ შანთაძემ 43.5%. მეორე ტური ხულოში ორ სამაჟორიტარო ოლქში ჩატარდა. ამომრჩეველთა აქტივობამ მუნიციპალიტეტში 52% შეადგინა. მაღალმთიან აჭარაში ყველაზე მრავალპარტიული საკრებულო ხულოს თვითმმართველობას ეყოლება. პროცესები 7 ვითარებაში ჩატარდა. არანაირი ექსცესებს ადგილი არ ჰქონია, ხში არც ერთ საჩივარი არ შემოსულა და საჩივრების გარეშე დასრულდა მთელი პროცედურები უბნებზე. შემეჯამებულ ოქმებთან დაკავშირებით ოქმები სრული კანონის და დაცვის შესაბამისად იქნა ოლქში წარმოდგენილი და ოქმებთან დაკავშირებით კიდე პარტიებს, წარმომადგენლებს და დაინტერესებულ პირებს აქვთ ორი დღის ვადა, რომ მოახდინონ შესწავლა და შესაბამისად ხარვეზების არსებობის შემთხვევაში საჩივრები რომ გაიწერონ.